ეს პარასკევია და ყველაზე მხიარული ლაღი. კეთილი და ბედნიერი გადაცემა მელომანი. ეთერშია აპლოდისმენტები პატა ზაზას და ლევანს. უღრმესი მადლობა რომ ჩვენთან ერთად ხართ. საუკეთესო მუსიკოსებისგან შემდგარი ბენდი ოლსტარი და ზუსტად ასეთივე სტუმრები ყავს დღეს ძალიან ნიჭიერები, მაგრები, ლამაზები, სიმპატიურები ასე შემდეგ და ასე შემდეგ და ერთი სული მაქვს ოდის შემოვიპატიჟებ მათ სტუდიაში და პირველი წყვილი შეუდარებელი სალომე ღვინიაშვილი და რატი ანდრონიკაშვილი ახალგაზრდა კალათბურთელი ნამდვილი ვარსკვლავი რატი ანდრონიკაშვილი მობძანდით დიდი მადლობა მეგობრებო მობრძანებისთვის. წარმატებას გისურვებთ სალომე. გამოცდილი მოთამაშია და ძალიან ძლიერი და რატი პირველად არის და ძალიან მიხარია რატის მოსვლა და ჩავაბარეთ სანდო პატრონს. გოთ ამ თამაში, იმიტომ რომ მართლა ძალიან ძლიერია სალომე და არაჩვეულებრივი მეორე წყვილი უნდა შემოვიყვანო თქვენი კონკურენტები. დუდა სანაძე და ანუნა მდივნიშვილი. მობრძანდით მეგობრებო. დიდი მადლობა მობრძანებისთვის. პირველად ხართ. კეთილი იყო ჩვენი ძალიან მიხარია რომ მოიცალეთ და მოხვედით წარმატებას გისურვებთ. გისურვებთ თქვენ სამნი ხართ და ამიტომ რაღაც უპირატესობა გაქვთ. შეიძლება მოიგოთ კიდეც. წარმატებები თქვენ და ბოლოს გიორგი ცინცაძე და მარიამ სანოგო. შესანიშნავები, ხიარულები, კარგები, ნიჭიერები, მაგრები ეს ყველას გეხებათ რა თქმა უნდა. წარმატებას გისურვებთ თქვენს და ალბათ თქვენ იცით რა სირთ. მაგრები მაგრები გიყურებით ყველა. მაღლები უნდა დაამაღლოთ. მაღლები ყველა ხართ, ხო, ნამდვილად. შხვარტები, მაშინ ესე ვიტყვი. კარგი და რომ დავიწყოთ თამაში, მუსიკა უნდა ჩავრთოთ. ახლა და რომელიც ყვილიც გამოიცნობს, ის ყვილი დაიწყებს თამაშს. ო, ეგრევე. ყურადღებით იყავით და დანარჩენს მერე გეტყვით და მუსიკა სტუდიაში. ა ვა უცნობი ვა მოდი გავაკეთოთ შემოგვიწურავთ თავში კიდურები ხელები იცი და მიგუკეთ ერთად მოდი გავაკეთოთ ასმენი პროგრამის არის გაჩაული და მიგუკეთ ბრავო უკვე ახლა ყურადღება ეკრანისკენ გამოჩნდება ხუთი მუსიკალური კატეგორია, რომელიც შედგება 4-5 მუსიკალური ბუშტისგან, ქართული ჰიტები, ჰიპ-ჰოპი, უცხოური ჰიტები, ცნობილი დუეტები და ბახვა. ბახვაში ძალიან ცნობილი მელოდიებია, ცხადია, უბრალოდ არ ვიცით რა ჟანრის და რა და ამიტომ მაქვს ყველაზე მეტი ქულა. ეგ არის მხოლოდ სირთულე. დანარჩენი ყველაფერი ცნობილია. მოდი ქართული. ანუ რა და თუ დაიწყებენ. თამას ქართული სიმღერა კი არა და ქართული ჰიტები და ბუშტი. ბუშტი ავირჩიოთ მესამე. მესამე. აა არ გეტყვი. ვიცი. შენ არიყო. მე ვიცი. შენ დაჭირე. დაგეჭი რა. დაგეჭი. ახლა შენი დროა ხა? კი ბატონო. აი მას გავწევი. ცოტა სალომესგან მაგრამ 60 ქულა თქვენია და გისმენთ 60 კარგი ბახვა იყოს ახლა ბუშტი ნომერი 2 ბუშტი ნომერი 2 ოჰო გაცხოს აი გთხოვ რომ გამოიწვიო. აი ცოტა ვიღაცამ დააჭირა. ვაც პროცესი. ე ა მე ვაფშე. გომართელი. ვიმღერის. გომართელი. გომართელი, კი ბატონო. აუ შეიძლება შენი მილია ჩვენი შეგაუ. დანაი. მელოდია წარმო. მეგობრული თამაშია ერთმანეთს ეხმარება. ში რა მოიცანი? ვითომ არიციან და მერე უცეფა. ვინ გამოიცნო? გისმენთ? ჰიპ-ჰოპი. ბუშტი? დაიჭირე. ჩვენ დაიჭირე. სულ ერთია. 2. 2. არ არის. აუ ხო. მიიყო. მე არ ვიყავი. კი ბატონო და ეფრია. მეცი ცამებში და გასწრეს სალონი. Go shout it. It's your birthday. We gon' party like it's your birthday. We gon' sip the card and like it's your birthday. And you know she don't give a shit. It's not your birthday. You find me in the club. Alright, sorry about this. We got more good. Georgi, Georgi da Mariam da Gisman. Gauqet. Ki ki ki. Gauqet isav hip hops. Hip hops nebismieri. Romeli mains. Modi qos mesame. Mesame.
მეუნა გენგ სემო ძანუშა საასაბადაის ხوار შეიძლება თორე გენგსეს ფარდაი I'm really hate the trip but I got a low ანუ პაკიქნება აჩეს აი ესეთები არ უნდა გავუბაზოთ მე თარკულა აჰა რაი კარგულები რა იქნება თუ ეს ბოლომდე დავაი დუდადან უნდა გისმენ. ბახვას პირველი მიეც. თქვენ მე ეს გახავთ. ბახვას პირველი ბუშტი. ბახვას პირველი ბუშტი. ა ეხა პროსტა არ არის საერთოდ ძალიან ადვილია. ო I want to dance with somebody. კი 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 კი. Clock strikes upon the hour and sun begins to fade Spinning left time to figure out how to chase my blues away შვენიერი ანონა დიდი მადლობა ფანტასტიკური ხო დამსახურებული ქულა მიგიღიათ და ვაგზელებ თამაშს მოდი კიდე ბახვა მესამე ბახვა მესამე ლალე პაპლალ არა ვერ გავიგე არა არა ჩვენია უი ეგარი ქართულია მაგრამ ვერ გავიგე რა აი ეხო აი ეს რა თქვა ზუსტად შენ ასაც იძახე მე რა მგონია ეგ თქვი კი არის არის გავთქვი არა ეხა რა ეგ არო თქვია სერენადა ხო სორმელი სერენადა იბატონო შენ არ მომდას გვიანი სერენადა ეს ეგო ოჩა ასათი ხულა რატი ოჩა რატი კარგი მოდი ბახვა იყოს მეოთხე ეს იმ დღეს რომ გიბათ ბახვა მეოთხე სტეფანე ოჩა ვაუ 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 კომპეტიცია დაი მოიძღა ტრიბუნა ა სტეფანე ეგა წავიდა შენ გამოდივა ჩვენა ვარ დოქტორ დრი არ არის? ოჩა დუდა, ბრავო. არ სხვა. რა ნაცნობი მოდია? დედა ექვსი მელომანი ყოფილა სტუმრად და ჩვენ ვერ გამოვიცნოთ რაღაცეთ. ბრავო. ოჩა დუდა. მედი დუდა შენ. ანუნასთან ერთად. კარგად მივდივართ და ჰიპ-ჰოპი მეოთხე იყოს ბარემ. ტიპური ძინა შანსი არა კალიფორნია რე ხოჩა აი რა ესე დაის აი ცოტა შედა რე
ჩა. მაგას მაგარია. ცოტა მოუმატე 50 რა. აი, რა გამოიცნა. გისმენთ? მოდი, ჰიტებით. ჰიტები. უცხოური, აბა. ჰიტები. ჰიტები. ბუშტი. ქართულზე. ბუშტი, ბუშტი. 4. 4. კი, ქართულები, ქართულები. American boy. Хоча. Ану, на, рочи. We just sold out all the floor seats. Take me on a trip, I'd like to go someday. Take me to New York, I'd love to see LA. I really like to walk, come take you with you. Come take you with you. Come take you with me. Меоре бушти, იყოს მასში ჰიტები. Меоре бушти. ქართულები. I believe that. Савида. I believe I can fly. Yeah. I believe I can touch the sky. I think about it every night and day. Spread my wings and fly away. Браво, Гисмен. Дуэти. Дуэти. Кай, дуэти იყოს, მოდი, მეორე. Дуэტები, მეორე. Алауи. ესა რა ქვია ქართულია ხო ესა ბუკამანა და ნამდვილად ხული. უი, საშიშია, სალამე და რატი? რატი აირჩიე? ქართულებზე გადავა, ეს ხო ვიცი. აა ქართულები მე-4. ქართულები მე-4. ხო ვიცი. ხული არ დაიკლოთ. აა ეს ჩვენია 50-იანი. აა რაღაც მოგორ მინდა შენი მოფერება. ვაბშე სხვა არ იქნება. აი, ასე არაო. აა დეკი. Yes. Yes. კარგი. პირველად მესმის. ქართული ჰიტები ისევ. რომელი ჰიტები ქართული? პირველი. ბუშტი ნომერი პირველი. ქართულები. აბა არის ქართულს ეხა უკულ არ დაიქო. ვა, ისა, ნა ნა. ჩვენ. არსებო. პირამიდები. ოგინია. აი ჩა. ის ისო. მეც მევასება. გიორგი გისმენ? ხო, უცხოური ჰიტები. უცხოური ჰიტები ბუშტი დარჩა პირველი და მესამე. მესამე. იქნება 60-ზე. მაიცა ეს ხელი გამეკრა. უკვე უნდა მოვაკლო. მე ბუშტის ხმა მეცნოდა. კი, აბა. კაი, 30 ხულა გაკლდებათ, აღარიჩქა. But she got me on the counter. Wasn't me. Saw me kissing on the sofa. Wasn't me. Ozdati kula samtofaro danunas gadidas. Moaqlad da slogad movida ratistan da salamest. Kismen. Chven virchevt. Ke. Matskhreba da. Kartulebi. Kartulebi. Meore bushti. Rogor. Chven vart. Khan rogor. Sheuzlebi. Minus. Ozdati qareli arats gaz. Itsi chnobi, kho? უცნობ. ხო, ლუგეშინი. ხო, ეგარი. ეს მოიყვანა.
Duetები ბუშტი? პირველი. პირველი. მაიამ დავაი. რა. ხო, ნელი ქელი. იმე. ხო, არ გამოიშვით. მოიმსა. ნელი and ქელი. Yeah. ხო, რა გაი. ლარი. მაგე რა გამოიშვით. დაჭი. No matter what I do. გაი სამწუხაროა იავია. კაი, ბუშტი ნომერი 3. ანუ უნდა დუდა, ხო? ბუშტი ნომერი 3. გისურვებს. არის ძალიან ელა აჭერმინდა გიხრა. ვინ არის? You give it to me. I give it to you. As long as you want. Give it to me. მე ხა უნდა დააბრუნო მე დავგები ამას. რამდენ გულიანი აიღეთ? ყველაზე ცოტა იქნება. 50 ქულა იყო. ხო, ясно. აქ 70-იანს როიცხოთ მეოთხე ავტომატურად შეგია. გეხმარებით, 50-იანია მეში ვიცე. გისმენ? იყოს მანდვე მეოთხე. ის 50-იანს ეს ჩვენია და. ისა რა ქვია? ლექსენი და ისა. არ არსებობს. თი რა ქვია? სადუნიშვილი. აი ხა. მეგობარია ორივე, თავდა ვიცი ეს. არა, დაწყებით როგორ უნდა, ეგ. ეხა მე და იმღერე. რანაა? აბარა. აი, ჩარჩერილია ბავშვებიდან ეს. ეხა ავიდე, არა, დაწყება ისეთი აქ რო იმისე რო რა. აი, წები რა, რამდენი უსმინა პროსტა. ამას აღარ ხოდი ის იმღერე. რამდენი უსმინე. აბა. გიორგი და მარიამ, ოჩა. რა დარჩა ის არის? დარჩა კი ბატონო და ეგ იყოს. ეგ 50-იანი ჩვენია ეგრევე. აი, this love. Yes, yes. შეგვიძლია შევაჯამოთ პირველი ტურის შედეგები 520 ქულა დუდას და ანუნას. ბრავო. ხოლთქვი სამნი არიან ისინი და ცოტა მეტი ქულები უნდა გქონდეთ. 520 ქულა გიორგის და მარიამ სიქვი არიან და დათის და სალომე სიქვი არიან, იმიტომ რომ აი ერთი მაქსიმუმ ორი მელოდი არის. სხვაობა 390 ქულა მართლა ასე. ვაბშე მადლობა თქვი. და გადავდივარ ბავშვები მეზობელი ოთახიდან, რომელიც თულიაო ამბობენ. კი ბატონო. ტურის წარმდგენია ეშვიკიცი. ეკომეგობრული პრემიუმ ხარისხის სამოსი ბავშვებისთვის. თითო ბავშვის ნამღერი 70 ქულა. აი ამას ვერ მე. და ნუცი ეკრანზე. ნანა ნუნა და ნანა და დუნა. ნანა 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 ნანა. ნავადა ნანა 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 ნანა. A moose like Jagger. Ocha. Oh dear. Вообще я его эги зараз. Кая. Екатерина экранзе. На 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 на. ეს ფონოგრამაა მე მგონი. Everything.
მოგიწინეთ არ არსებობს ხო მეგის ხარი მე ორი ჩარტი არ არა მაგ უკვე დაანიანი ეკრანზე ბრიტნი სპირსი დააკლდათ 50 არ ეს პირველი ვაკლდებათ რა ნამატინა Sono alzato, oh bella ciao, bella ciao, bella ciao, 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 la mattina, curve, sono alzato, arrabbiabulia, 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 ამი მე ახა ალასტე მიკე ეს არის რა ქვია აი აი დიდ ით აგეინ აი დიდ ით აგეინ უფს ვიგი ფერზე ხო ხო მაგრამ წარმოდგენია ეშვიკიცი ეკომეგობრული პრემიუმ ხარისხის სამოსი ბავშვებისთვის სკამაბანას ჯერიც დადგამ ამჯერად ითამაშებენ ბიჭები იმიტომ რომ ფეხძიმე ყავს სტუდიაში ან უნასახით და გოგოების სოლიდარობას უცხადებენ და სამი ბიჭი შეერკინება ერთმანეთს 300 ქულისთვის 300 ქულისთვის 300 ქულისთვის წარმატებას გისურვებთ დამდობა არ იქნება 3-2-1 სკამაბანას მინივერსია მაგრამ ჩანს როდის როცა გაჩერდება მუსიკა ჩდები წამდი არ გაჩერდება ხელი არ მოდი და ხელი არ შეიძლება აი მე რო გიწნათ ესე. აი ეს ის მაგ ერთი, ეს მაგ ერთი. 3-2. არ გაგვიგები. შეგახსენეთ რომ გასა ორი სიცოცხლე. ბუდას ერთი სიცოცხლეც დაიხარჯა რატისთან ერთად ბუსა აქვს მხოლოდ ორი სიცოცხლე. ახლა ბუს ჯერია თქვენ. ხარ მელომანი, შენ ნაგავ შანსები. საქართველოს შოუტაიმ გამოიცანი და აკმე აბა არა უშავს არა ტიტო დაი ჩაწყობილი იყო აბა გადავწყვეტი ძალწება არა მია კონცენტრაცია მე ვიურობე მელომანი მელომანი აი არ დათმო უდა როსიდო როქტი ერთის გამი და ესე გაი არა ზუსტად აი ესე გაი არა ეს ხელი მოკიდა ბუმ პირველზე მიდი მიდი ატარა გაწეხეთ უფრო მიდი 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 რატი მე სპაინს მოიგო ხათან მაგაზი დაჭი. მაგაზი. ო, მაგაზი და გამოწია. კარგი, შევაჯამოთ ფულები. რატი მისი წვრილი შეიტანა და მისი გუნდი გაგრიალდა პირველ ადგილზე 830 ქულას ამოვეს და რატი. ჩააგდო სამქულიანი 580 ქულა ანუნას და დუდას და 500 ქულა გიორგის და მარიამს. გიორგი და მარიამის სცენაზე საჯარიმო ცეკვით და ყველა მადლობა ბრავო ოკეი
ჩაკლო ფინო ანავე ჩაკლო ფინალე რა გინდა ძაგარდა შემდეგ ჩემი შესანიშნავი ექსეული ადგილზეა და ვთამაშობთ ახსნობანას, ანუ ყურსასმენი უკვე ჩემს მაგიდაზეა, სალომეს და რატის წყვილი იწყებს. სალომე გამოვა, რატი მოირგებს ყურსასმენებს და შეეცდება გამოიცნოს რა სიტყვას ეუბნება სალომე. 3, 2, 1 წავიდა. ტალღა. დათა. ტალღა. შემდეგი. ტალღა, არა. ტანგა. ახლოს. ტალღა. დაახლოებით. შემდეგი. ან დათი ან ტანგა. ძროხა. ძროხა. გორა. ძროხა. ციგურა. ზ რ ზ ზ ძროხა. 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 ხო. აი. აი ბახვას. მე უკვე ხარ. აჩალ ბახვა. მწვანილი. მიწის ძრო. მწვანილი. მწვანილი. შემდეგი არავშეს ბევრი გაქვს რაც მეც გამოვა. მუცელი. ბუშტი? მუცელი. მუცელი. ხოჭა. ყანა. კატა. ყანა. შემდეგი სწორია. ყანა. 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 კაი. თამაში. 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 ხოჭა. სანთელი. სანთელი. დრო. ხოჭა. დრო, დრო, დრო. ხოჭა. კაი, ხო რა გინდა. არა, ანუ მართლა. ანუ უნდა მოვიდა ჩემთან, დუდა მოირგებს ახლა ოსასმენებს რომელი გინდა. 3 ორი, ერთი წავიდა. ზურგი, ზურგი. ზურა, ბურთი, ბურთი. ზურა. სული? ზურგი. ხო, ხო, სული. სუნი? სუნი. ზურგი. ეკი. ზურა. შემდეგი. სარცი. სარცი. ცაცია. სარცი. ცაცია. შემდეგი. შემდეგი. იხვი. იხვი. დამუჯდი. კივი. იხვი. იხვი. გაჩერე. იხვი. აუ, დუდა. თოკი. თოკი თოხი თოკი დოღი თოკი დოლი კი კი თოკი დოკი დოკი შემდეგი ჩქარა ლეღვი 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 ხოჭა ბურთი ბურთი ხოჭა ბოსტანი ბოსტანი ხოჭა სარცი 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 ხო არა სარცი რა სარცი მუსიკა ჩართული უეჭველი ა მაგა ჩართულია ზურგი ზურგი სული სული არა ჩართულია წამო იქით იმას კენ თორე იქით რა ვერ არის აქ დაუდგები მე აქ არ შეიძლება როგორ არ შეიძლება 3 2 1 წავიდა ყველი კივი კი ეგარი ეგარი კივი ყველი ხო მეორე დას კოჭი კ ხელი ბორში ხელი ხელი მაჩვი მაჩვი კომბოსტო კომბოსტო აჭა შემდეგი რთველი რწველი არა არა რწველი ბლელი იხვი არა იხვი კაი და კიდე რწველი გველი მარჯვენა რწველი კაი შემდეგი ძველი ძველი კვილი პინგვინი პინგვინი კი კი ეგარი
პინგვინი. კვილი. დრო. კვილი. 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 პირველი. კვილი. შემდეგი. სვარი. სვარი. სველი, სველი. სვარი. სვანე. სვანე. პირველი. თუ ხოლო გავარტყი. კომბოსტო. მას ასე პირველ ადგილზე გავიდნენ ანუნა და დუდამ ტურში და 300 ფულა თქვენ 200 ფულა სალომეს და რატის და 100 ფულა გიორგის და მარიამ. ყველას რადგან ყოფნით 700 ფულა გამარჯვებისთვის სამივე წყვილი თამაშობთ ფინალს და გაქვთ შანსი გამარჯვების. 700 ფულიანია ბოლო ტური. თქვენ უნდა არჩიოთ ახლა ფერი, სალომე და რატი იყებენ ფინალის თამაშს, იმიტომ რომ ყველაზე მეტი ფულა მათ აქვთ ამ ეტაპზე და გისმენთ. ცისფერი, ვარდისფერი თუ ყვითელი? ყვითელი. ყვითელი. ისუ. მე ცითელი რომ თქვა. აუ, რა კარგი სიტყვა შეგხვდა. ხო. 3. მოემზადე. 2 1 მე. I wish it on a star. კი ბატონო. I got 5 on it. კი ბატონო. მე შენ მიყვარხარ, აი ქართული როა. კი ბატონო, არა და მიყვარხარ. აუ, ჰე, მე შენ და ლურჯი ზღვა და რაღაცა. Me and you. კი ბატონო. I believe I can fly. კი ბატონო. I wish I was a little bit more რაღაცა. რატი, მიდი. მიც არის. აუ, დრო გადის. Me, ხო. When I see you again. კი ბატონო, ცოტა წაიმღერა, ეღონ. This Lexus is a high. No, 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 you and me. Na-na-na-na-na. ეგა? კი ბატონო. მე მე აღარ არის მეზესო. კი ბატონო. მეტი აღარ არის მაგ. ძალიან ბევრია. მიდი, კაცო, მეტი აღარ არის მეზესო. არა, გეხვეწე. მიდი. მე აი გთქვი. კიდე, მიდი. მე მაოცებელა. კი ბატონო. ალო. კიდე. საუბარი პერსონალურად იგებ მე მგონი ამ ტურს. 5 წამი დარჩა. მიდი. You and I კიდე იმის ჰარი სტაილსის სიმღერა. კი ბატონო. Всё. Браво. А, რაღაცა ძალიან ადვილი იყო და ვერი. Браво. 12 სწორი პასუხი. მეტი შეგეძლოთ, მაგრამ არ არის სერიოზული არის. დუდა და ანუნა, აირჩიეთ. აوارა და რა მარტივი. ლურჯი მინდა ისე. ლურჯი 3 2 1. სიყვარული. ცოტაც კიდევ მოითვინებულო, სიყვარული მოვა. მოვა. ხო, წაიმღერე იქ ფრაზათაც სიყვარული ხოლმე, მიდი. დუდა. I love you baby. I love you baby. გაზაფხულზე სიყვარული თქვი. დუდა. კი, მიყვარხარ ჩეგილი, ანუ ბრუნვარ ჩეგილი. I love you baby. კი ბატონო, I love you baby. მიყვარხარ კბილო კახეთო. კი, კი, ეგ იყო. სადახარ, მიყვარხარ შენახარ. ჩუმად, ჩუმად. მეტი რა გითხრა მე? კაია. მედია ბევრია სიყვარული. მიდი, მიდი. მოიცა ერთი წამი, ერთ დუდა. მე რა თქვი? Love is in the air. ხო, ლავიც ინდია. კი ბატონო. მედით ბევრია. სიყვარული არის ყველაფერ, სიყვარული და ფრინავს. კი ბატონო. სიყვარული არ დადის. მობილიზება ბევრია კიდე. მედი. I love you baby ჯოვანოტის სიმღერა. კი ბატონო. სად მოვიგონი არ ვიცი. კი ბატონო. ჩქალა. არ, ვაი მე არ ვიცი, ერთ ბუდა. ეგრე არის იბნევი როცა ერთი წუთი გაგხდა. ლასტორი პასუხი. ეგ უთხარი უკვე. აი, ზედა არის. გულია რა უკვე. მარიამს და გიორგის დარჩათ ეს სიტყვა. აბა. მიდი არა, ანუ მოიგეს ამ. მივიდეთ ხომ არა? რომელიც არის? არც მეტი, არც ნაკლები. შენ. You and me. You and me. Nothing matters, რაღაცა ის არის. და შენ დაგელოდები? იმღერეთ, იმღერეთ. შენ იმღერე დილათ ვინდია? მარია, you are so beautiful. Yes. მობილიზება ხო ხო, ბევრი შენ, you. ხა თქვენ რას ვქვით იმებს იმოვლენ. You რაღაც არის. You will never know, okay? კაი, რაღაცა კიდე. You'll never know. მედი, მუდა გაბდრო. მედი არ არის, მე არ მომ ყველაფერი. მე და შენ და შენ და მარია. კაი. კიდე. ეს ხომ მეორე შენ და ამაზინა ხო რა ცეს ეგ არის სალომესი ბევრი გაიმე კიდე მიდი ო მაგასო ვა არ ვიცი თქვი ბიჭო შემაზე შენზე როგორ არის არ თული ხო you are so beautiful yes okay და ხო და რა გავაკეთო აუ როგორ გავიდი შენ მოიგეს სალომემ და ვთი ბაქშია გაიცდა ბრავო არა და უკმაყოფილოები იყვნა
ძალიან 12 სწორი პასუხით. რატი როგორ მოიგო? ლევანდელი მეგობრის გამარჯვებულები, სალომე ღვინიაშვილი და რატი ანდრონიკაშვილი. არ მუშაობსო, ჩაწობილია, ვერ გამოვიცანითო და გამარჯვეს. ასე ხდება ხოლმე, გილოცავთ, მაგრამ მართლა უცხო. ისეთი კაი თამაში იყო, ისე თანაბრად მიდიოდით, რომ ნებისმიერი წვლილი იქნებოდა ღირსეული გამარჯვებული და მეთანხმებიანი სალომე და მაგრამ კარგი, სუპერ თამაში უნდა შემოგთავაზოთ, რა თქმა უნდა, თამაშობთ თუ არა? ორი ერთნაირი ბჭყვილა ყუთი შემოვა, ერთი შედევს ბანკროტი და მეორე შედევს გაორმაგება და ახლა გაქვთ 1730 ქულა, 1730 ლარი. არა, ვითამაშოთ რა. ხო, აბა. ვითამაშოთო და აბა. თამაში მიდის ზიმაზე. მომძანდით. სალომე და რატი თქვენს მოყევით და უგულ შემატკივრეთ რომ რომელიში შეიძლება იყოს ისა. აქ ამერიკა მოყევით რამდენჯერ გავარტყი. აი სამომავალო და ერთხელ ბოლოს გავარტყი. კაი მოიცარო ამ მიდი რა. სალომე მაიღო თავის თავზე 950 ლარი. სალომე ვეიბები საიდან? თუ რა ვიღე შეგაიგებს მაგდონალდს რო იცოდე. მე ვახსენე რა ამზადებს რო აღარ? არა მე ვიძახი მარცხენას მაგრამ. კაი მაშინ არა მარჯვენა. აი რო შენ დაგბრალდება ეგრე თუ მოიგე მაინც შენ. წავიდა, გაიხსნა. მიდი, აი. არა, რასაც ისა. რასაც ფიქრობდით? არ ვიცი ნუ. არ მა. ე, კიდე თავი. ჩაო. რა მანერვიულებს. აი, ისო ბანკროტი. კიდე კაი. კიდე კაი. მამკე, შეიძლება გამოწე ეგრე მეუჭე. გილოცავთ, მეგობრებო. გაორმაგეთ კიდეც. გადასარევი თამაშიც გამოვიდა ფინალური სიმღერა და წავედით სახლში. ერთი გამე გულმა რამე თუ გაგიბედა. რატი ეხა იცესოი? გამხე აა. აი რა ვიყო ყველას ეგ. ესე იგი სიყვარულები და გებედა. ერთი გამე. ო შენდი და გებედა. შეგვიძლია დაგემშვიდობოთ. არ გვინდა მაგრამ ამოიწურა ჩვენი დღევანდელი მელომანისთვის განკუთვნილი დრო. შევხვდებით პარასკევს. უღრმესი მადლობა ჩემს არაჩვეულებრივ სტუმრებს. პარასკევამდე.